ჩვენო ძვირფასო მაყურებელო, ასე ლამაზად დავიწყეთ დღევანდელი დღე და თქვენც იგივეს გისურვებთ. სიკეთეს, სიხარულს, კარგ ხასიათს, რა თქმა უნდა, სიმშვიდეს და სიყვარულს რაც მთავარია. მოგესალმებით დიდი სიყვარულით და ბედნიერ წარმატებულ და საუკეთესო დღეს გისურვებთ და რაც მთავარია, როგორც ბოლოსი შემოვინახეთ. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან მომენატრეთ და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, უბედნიერეს დღეს გისურვებთ. ჩვენ საოცარი სტუმარი ყავს დღეს ლევან გულბათაშვილის სიმღერის პრემიერით, რომელიც როგორც ნახეთ, სიყვარულის შემომტანია ჩვენ სტუდიაში. ვიდრე ლევანთან გადავალთ და აღნიშნოთ რომ ულამაზესია დღეს ჩვენი დღეურად მე ერთ იმას საიდუმლოს გავანდობ ახლა. ჩვენი თაკოც და სიყვარულისკენ მიდის ნელ-ნელად. კი, რა თქმა უნდა, თან გაზაფხულა და ეთყობა. იმიტომ ტყუპებში გადავიდა ურანი და ეს ჩაცმულობას როგორ უხდება და როგორ აბრწყინებს. მოკლედ დიდი მადლობა მაკოს ბუტიკს. ძალიან დიდი მადლობა მაკოს ბუტიკს და მივესალმებით ლევან გულბათაშვილს. ლევან გულბათაშვილი და რადიო წამყვანი მოგესალმებით. მოგესალმებით, როგორ გზადებით კეთილი იყოს. ისევ და ისევ ჩემი ფეხი. დიდი მადლობა რომ დაგვაფიქრეთ კიდევ ერთხელ. ბედნიერ სტუდიაში. ასეთი ბედნიერი სიმღერით შემოგვიერთდი, რომელიც სიყვარულზეა. კი ბატონო, სიყვარული. და მინდა პირველი კითხვით გავხსნა, ყველაზე ხშირად რა ემოცია არის ხოლმე, რომელიც შენ სიმღერებში არის? სხვათა შორის მე ახლა ჩემი მსმენელი, არ ვიცი, რადიო მსმენელი თუ პირადად ჩემი სიმღერების მსმენელი როგორც მიცნობს, მაქვს ხშირი, ასე რომ ხშირად ჩავწერო სიმღერები, მაგრამ ხო, ზოგადად ისედაც ხშირად არ ვწერ სიმღერებს, არ ვიცი, შეიძლება ერთი წელი გავდის, ორი წელი გავდის, მაგრამ რასაც ვწერ და რასაც ვაკეთებ, აი მთელი სულით და გულით და მთელი ემოციით, ანუ ვიხარჯები, მართლა მინდა რომ სიმღერა იყოს რაღაცა პროდუქტიული, უფრო გულამდე, გონებამდე, სულამდე მიტანილი, არ ვიცი, ხო ვისთან მიდის და ვისთან არ მიდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვცდილობ რომ ასეთი გამოვიდეს ჩემი ნამუშევარი და იმედია რომ ამ სიმღერაშიც იგრძნობა სიყვარული, სითბო და ამ სიმღერას თავარი მესიჯი მინდა გავაჟღერო, რომ არასოდეს უნდა ვთქვათ მერე, მით უმეტეს თუ შეიძლება გავაკეთოთ დღეს და ვთქვათ დღეს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით მერე რა იქნება. აი საერთოდ მერე ვიქნებით, მართლა ყველა კარგად გვამყოფი, მაგრამ რაღაცები რო არ დავაგვენო და მერე ცხოვრებაში რო არ ვინანოთ. არასოდეს გეტყვი რომ მერე მოვალ და რა განაპირობებს, აი რა გაძლევს სტიმულს და როგორ ხვდები რომ აი ახლა მე სიმღერა უნდა შევქმნა. ამის სტიმული მე ვფიქრობ რომ საერთოდ სულ მაქვს ყოველთვის, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ორ სამსახურში ვმუშაობ და ძალიან გადატვირთული გრაფიკი მაქვს, ვერ ვახერხებ ხოლმე ხშირად ჩავწერო სიმღერა და გავაკეთო და სხვათა შორის სურვილი და სტიმული მაქვს, მაგრამ ჩემამდე რომ აი ჩემი სიმღერა იყოს, ხშირად არ მოსულა, ალბათ ესაც განაპირობებს და ამიტომ გამოდის რომ ხან ერთ წელში ერთხელ, ხან ორ წელში ერთხელ წერ სიმღერებს, მაგრამ ლევან ყოფილა შემთხვევა რომ რაღაც კონკრეტული ემოციის დაფიქსირება მოგდომებია სიმღერით და აი აღკინებულ ხარ და ჩაგიწერია და დღეს მოგონება ეს ამ ემოციისა. კი ბატონო, ესეთი სიმღერა იყო, ეს როდისმე ზურაბ ჩინჩალაძის სიმღერა, ნოსტალგია, ემიგრანტებს ეძღვნებოდა და ემიგრანტების ანუ ძალიან დიდი სიყვარულით გავაკეთე ეს სიმღერა. და ერთი არის სიკეთი ამ ცხოვრების დიადემა, ჩემი ყველაზე პირველი სიმღერა, ვარსკვლავები ქვია ამ სიმღერას. ბევრმა ადამიანმა იცის, შეიძლება ამ წუთას ვერ გაიხსენო, მაგრამ იქ არის ესეთი მესიჯი, რომ სიკეთი ამ ცხოვრების დიადემა და აი სიკეთე, უპირობო სიკეთე, ხო რა არის, უპირობო სიკეთე გამომდინარეობს იქიდან, რომ აი უპირობოდ გიყვარს, ხო? ანუ ადამიანებთან შორის სიყვარულზე და სიკეთეზე, რომ ჩვენ არასდროს ველოდოთ რაღაც ჩვენი გაკეთებული სიკეთის წილს სამომავლოდ. აი ჩვენ უბრალოდ ვაკეთოთ. სიკეთი ამ ცხოვრების დიადემა ხო? აი ხო, ეს ემოცია ბოდიში უკაცრავად. ის ემოცია რომელიც დააფიქსირე, შეგიძლია გაიხსენო რა იყო? ესეთი, ანუ ნახეთ, მე მქონდა ძალიან კრიტიკული წლები, რაღაცა ემოციური ფონი მქონდა ძალიან განადგურებული, ხო, ესე გადაღლილი, გადამწვარი. რაღაც იყო ჩემს ცხოვრებაში ისეთ პრობლემები, რომ მიეწყობა ერთმანეთს და ასე დროს ჩემი მეგობრები ძალიან გვერდში იმედგნენ და დავაფიქსირე, აი ბოლოს, აი უკვე ბოლოს. მადლობა მეგობრებო. მივედი, ხო, დავაფიქსირე რომ ამ ყველაფერს აკეთებდნენ, იმიტომ რომ უბრალოდ უყვარდი და უნდათ რომ მე ყოფილიყო და მეგზნო თავი კარგად. მიუხედავად იმისა, რომ რასაც არ აკეთებდნენ, ხო, და რასაც აკეთებდნენ, ყველაფერი ჩემთვის იმ მომენტში ერთნაირი იყო, რაღაც ისეთ ძლიერ ემოციურ ფონში ვიყავი რა, მაგრამ დადგა დრო რომ მე გავიაზრე რას ნიშნავს უპირობო სიკეთე, რას ნიშნავს მეგობარი რომ აი გულწრფელად გიდგას და ერთგულად გვერდით და რამხელა ძალა ქონია რომ
მეგობარს და მეგობრის სიყვარულს გამოგიყვანოს აი იმ სტრესიდან, იმ მდგომარეობიდან, რაშიც შეიძლება ყველა აღმოჩნდეს, არავის უსურვებ რა. არა, ჩვეულებრივად ძვირფასი სამეგობრო ყოლია და რა მეგობრებს დიდი მოკითხვა და დიდი მეგობრებს კარგი მეგობარი რამოდენიმეჯერ გავუსვი ტექსტის შინაარს ხაზი. საინტერესოა შენი სიმღერები ტექსტით იწყება თუ მელოდიით? ნახეთ, ესეთი რაღაცა თუ მომეწონა მელოდია რომელიღაც მე ძირთადად სულ დაკავერებული სიმღერები მაქვს. აი ეს ქრიზანთემებიც რომ ხო ჩვენი ბავშვების სიმღერა ჩამოვიარე მე შენს ქუჩაზე ის ხო ძველი სიმღერა როდის მე ზურაბ ჩინჩალაძის სიმღერა როდის მე გულით ისე მოგის ეგა ძველი აი ყველაფერი რატომღაც ძველი გავაცოცხლე მინდოდა რომ ეს ძველი სიმღერებიც არ დაკარგულიყო და პლუს ამას შინაარსობრივადაც მაგრამ როგორც მელოდი ან თანხვედრაში უნდა იყოს მოგონებებთან ერთად ხო შემთხვევაში ხო აი სიმღერას არ ვაკეთებ ალბათ ესაც ჩემი პრეტენზიული მხარეა. ალბათ მე ვთვლი რომ ესე პრეტენზიული თორე ვიღაცამ შეიძლება იფიქროს რა ახლა რა მსმენელს რა როლი აქვს ლევან? რამდენად ითვალისწინებ მათ მოთხოვნას? აი, იქნებ მე როგორც მსმენელს ლევან გულბათაშვილისგან სხვა მიმდინარეობის სიმღერა უფრო მესი ამოუნებოდა და გაუბედე და მოგწერე. რამდენად აქვს ამას შენთვის აზრი? ეცით რა არის, მე მგონია რომ ურთიერთობას ყოველთვის აქვს და აი ურთიერთობის დროს აი საუბარს აზრთა გაცვლა გამოსვლას ყოველთვის აქვს აზრი. მაგრამ ხელოვან ადამიანთან ასეთი აი უშუალოდ აი პროფესიული მიმართულებით შეიძლება გავითვალისწინოს, შეიძლება არ გავითვალისწინოს. ეს ყოფილა შემთხვევა მოუწერიათ? აი ეს სიმღერა მოგიხდებოდა და გავაკეთე სწორედ აი ეგ სიმღერა იყო, ჩამოვიდა მიშეს ქუჩაზე. ყოჩაღ ვისაც ვინც მიცერეთ. ეს სიმღერა სხვათა შორის მეგონა რომ იყო დაკარგული ავტორის, ანუ რო არავინ სადღაცას აღარ სადარი. ბოდიში მე არ ვიცი მართლა ვისია. და ეს არის ერთი ძალიან უბრალო ადამიანი, რომელიც აი ძლივ-ძლივ საავტოროთი მივაგენი კახეთში ცხოვრობ და ეხლა თბილისში ცხოვრობს კახეთში, მაგრამ იქ არის ძირითადად ბატონი გურამწოწკოლაური და დაურეკე და მithქვა აი რა ვიცი რამდენმა იმღერა ეს სიმღერა, მაგრამ არავის არ დაურეკავსო ჩემთვის და არავის არ მოუძებნივარო და ძალიან დიდი მადლობაო და ჩაწერეო რაზეა საუბარია და მეთქი ძალიან დიდი მადლობა უკვე ჩაწერილი მაქვს თქო უბრალოდ გეძებდი თქო და იქ იყო ტექსტი არის ცოტა რაღაც შეცდომით ანუ რაც დაწერა ისე მთლად არ არის მაგრამ მითხრა რომ არავიშავსო რადგანო ეს მომძებნეო და გული ჩაწერა და გააკეთეო ანუ პრობლემა არ არის და შენ გენაცვლე გაიხარო და ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო და რაც შეეხება ამ სიმღერას აი რადგან მელოდიას და ტექსტს მივაქციეთ ყურადღება ეს სიმღერაც მომეწონა მელოდიით შემდეგ ჩემ მეგობარმა კეთი ხუციშვილმა დაწერა ამაზე ტექსტი რომელიც აი ძალიან მომეწონა გავგიჟდი არაფერი არ შემიცვლია 1-2 სიტყვის გარდა სწორად ხვდები კეთი ხუციშვილს კეთი ხუციშვილი თქვენი სტუმარიც არის ხოლმე ესე იგი სწორად ხშირად და მისი სიმღერა მქონდა კიდე ამას წინა თქვენთან რო ვიყავ მოსული გაზაფხული მხოლოდ ქალებს გიხდებათ ეს იყო ქალბატონებზე მიძღვნილი ესაც აი მომეწონა მელოდია და ტექსტი კეთი ხუციშვილმა შექმნა და მელოდიაც კეთი ხუციშვილს რატომ მამაკაცებმა რა დააშავა მე რა ვიცი ქალებს უფრო ანუ ეს ერთი სიმღერა მინდოდა რომ გამოკვეთილოთ მხოლოდ მამაკაცებს რა სეზონი უხდება მაშინ შენი შეხედულებით მამაკაცებს მე მგონია რომ სეზონი არ გვაქვს არა რატო იცი რომ სეზონი არ გვაქვს სეზონი არ გვაქვს ყველა სეზონზე საჭირო ვართ მოკლედ ან როგორც ყველა ქალბატონი ხო ანუ სიო მორჩა არ გვინდა ძმა ჩამჭრელი ბაღზარი არ ვაპირებდი ბატონო არ ვაპირებდი ხო არა რა თქმა უნდა ეხლა მე მგონია რომ სეზონს ურთიერთობების მიმართულებით არანაირი ის არ აქვს მნიშვნელობა მაგრამ გაზაფხული მართლა უხდება ქალბატონს ხო გაზაფხული უფრო აი სიცოცხლის გამოღვიძებას ან ასე წოდება და ასეთ სიცოცხლის გამომაღვიძებლები ჩვენ ცხოვრებაში არიან ზოგადად ქალბატონები და მაგრამ მე არის ის რომ ზაფხული და შემოდგომას თქვენია და ზამთარში კი თოვლის თეთრი ფიფქივით და ასე შემდეგ ეს მაინც ზამთარში ვარ საჭირო ხო ნუ სადღაც მაინც ზამთარი და მე მრავალი წერტილია ხო ოჯახს რა მიშო ბოდიში თაკო მე ვკითხავ მიდი ბრძანე ანუ მეც დაახლოებით იგივე ამბავში მაინტერესებდა ოჯახს რა მნიშვნელობა აქვს შენ შემოქმედებაში რამდენად გიწყობენ ხელს აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახს ან თუ ყავს ოჯახი რა თქმა უნდა თუ არ ყავს ახლა მნიშვნელობასაც ვერ მიანიჭებ იმ კონკრეტულ დროს და პერიოდში ხო ანუ ოჯახი ძალიან მნიშვნელოვანი არის პირადად ჩემთვის მე როგორც აღმოვაჩინე აი 40 წლის გავხდი ახლა 16 აპრილს და მოკლედ როგორც აღმოვაჩინე დაბადებული ვარ ოჯახისთვის ადამიანების ზრუნვისთვის ადამიანებზე ზრუნვისთვის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია
სახლში რომ მივდივარ, მეგულებოდეს, აი ჩემი ოჯახი, ჩემი პირადი ოჯახი, ან დედა, მამა, ძმა, ყველა ოჯახია. რა თქმა უნდა. მაგრამ შენია. საყვარელი, მაგრამ აი ჩემთვის არის ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელი ოჯახი, რომ შევა და სიტყვა დაგვდება, რაღაც სიყვარული დაგვდება, მაგრამ როგორც ხელოვანისთვის, ხო, კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემი მეუღლის აზრს ყველაზე მეტად ვითვალისწინებ, მიუხედავად იმისა, რომ პროფესიით არ არის მუსიკოსი, არ არის მომღერალი, არც პოეტი, უბრალოდ კარგი შემფასებელი არის. ჩვენ ყავდა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა კონკურსებში ისეთი ჟიურის წევრები, რომლებიც საერთოდ ვერ მღეროდნენ, ვერ უკრავდნენ რაღაც, მაგრამ ჟიურში იყვნენ და ყოველთვის ამას ხალხი ეწინააღმდეგებოდა, მაგრამ მე ვთვლი, რომ შემფასებელი უნდა იყო პირველ რიგში. არ არის აუცილებელი მღეროდი. ლევან, როგორი მამა ხარ? ეხლა მე და ბექნუს საუბრობდით, გუშინ წინ სატელეფონო საუბარი ქონდა, შვილი მოვიკითხე ბექნუსი და უმნიშვნელო პრობლემა ჰქონდა და აი მე მაინტერესებს, ჩვენ ვართ ცოტა ფეთება მამა, აი სიცხეზე რო ვტირი და ტკივი და გამორა, იშველე ტყვირი და აი როგორი მამა. ესეთი ჟანრის და კატეგორიის მამა ვარ მეც, მაგრამ მივხვდი რომ რას მივხვდი, იცი რომ უბრალოდ აი ამ დაფეთებას არ უნდა ავყვეთ, იმიტომ რომ შეიძლება სწორი ნაბიჯები ვერ გადავდოთ იმ კონკრეტულ სწორ ნაბიჯებს, მაგრამ პირველ ეტაპზე ვარ რაღაცა არა, მაგრად განვიცდი და აი მაგარი დამრტყმელი არის, ჩემთვის აი ეგ სიტუაცია რომ ბავშვია. ტემპერატურაზეც რაღაც უბედურება მჭირს. ტემპერატურაზე ხო, მე იმიტომ რომ მithumetes გაბრიელს ქონდა 40-50. აი ეგ გამოვიარეთ ჩვენს და რაღაც ესეთი რაღაც და მთელი 5 წელი გაგვაწვალა, იმიტომ რომ აი ცრუ კრუპს რომ ეძახიან, ყველა გაცემს და ყველა ვირუსზე ეგ ღამის საათებში 2-ზე, 3-ზე, 5-ზე, რა ვიცი და ძალიან დაფეთე. მე ვარ მაინც ძირითადი მაშველი რგოლი ხოლმე მაგდროს სახში რომ ოპერატიულად მოდი აქ დავრეკოთ, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე სხვა რაღაცთან იმ მომენტში დაკავებული აი ბავშვთან ურთიერთობას რაც შეეხება და მე ვარ უფრო მომგვარებელი. გადარეკე საქმე ის ამდენი წამალი, რამდენი დოზა, როგორ ყველა გამსერნებელი მამა ხარ? ვარ. მიუხედავად იმისა, რომ დროს საერთოდ არ მაქვს. ამიტომ დამაინტერესა. მაინც აი ანუ არ დაიდარდა რომ მივდივარ სახლში, სანამ საღამოს წავალ სამღერად, მაქვს რაღაც 2-3 საათიანი პანჯარა და ამ დროს ვცდილობ რომ აი ბაღიდან მე გამოვიყვანო, ან ბაღიდან რომ გამოვიყვან, კიდე პარკში გავასეინო, რაღაც სასრიალოების საკატავზე რაღაც უყიდო. გვაქვს კიდე სხვადასხვა საშუალებები სახლიდან წამოვიღებთ რაღაცებზე კატაოს. მედია ჩემი ცოლი არ უსმენს ამას. მე აი რაღაცა ძმაკაცო 5 წლის არის ჩემი გაბრიელი, მაგრამ ძმაკაცო ბოდიში არ გონისთვის, მაგრამ მაგრად მისწორდება აი გაბრიელთან ურთიერთობა. აი მაგარ სიამოვნებას ვიღებ, აი ძალიან ბედნიერი ვარ ხოლმე, რომ არა, ეგ რა თქმა უნდა რაღაცა. ლევან გულბათაშვილი არის ადამიანი, რომელიც ყოველთვის ძალიან გვიხარია ჩვენ, იმიტომ რომ არ დაიდარდოთი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მაყურებლისთვის, სვენელისთვის არის ცნობილი და ისე უყვართ რომ ჩვენს ეთერში ხშირად უნდა იყოს ლევან გულბათაშვილი, იმიტომ რომ ლევანითიც კიდევ ერთხელ შეგვიყვარებენ ჩვენ და დღის პოდს. თომას ერთი რაღაც მინდა აღნიშნო, რომ აი თქვენი დღის შოუ და ზოგადად თქვენი ანუ გასართობი კომპლიმენტები შოუები არა გამორჩეულია იმით რომ ნახეთ ქვეყანაში რაც არ უნდა ხდებოდეს, ნუ ეხლა ისეთ საკრალურ მომენტებს არ გულისხმობ, როცა ყველა და ყველა ხო ასე აღარ ჩავალ სიღრმეებში, თქვენ რასაც აკეთებთ, აი დღის შოუ, დილის შოუ, ხო? ეს არის აუცილებელი. ტელევიზიები ძირითადად არიან ორიენტირებული ხა იმაზე, რომ აი რაღაცა ნეგატივში გაგვახვიან, მაგრამ ეს დღის შოუები თქვენ რაც გაქვთ გაკეთებული, დილის შოუები არიან უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ დილას რო დაიწყო ხა ხალისით, სიმღერით, პოზიტივით, ხო, ეს მიყვება. და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაქებთ და მეც ჩემი გულწრფელობით გეტყვით აი ამ კეთილ სიტყვას და ასევე მადლობა მინდა გადაუხადო აი ამ სიმღერის შემქმნელებს, ფორტუნა რეკორდს, სადაც ჩაიწერა გიორგი დათიაშვილმა იმუშავა ამ სიმღერას, ძალიან დიდი მადლობა. არ დაიდარდოს, დიდი მადლობა რომ მომცა საშუალება რომ დამეპრემიერებ, ნუ ჩემივე ტაღაზე და ყველას დიდი მადლობა, იმიტომ რომ დღეს უკვე 1 კვირა არ არის გასული, საოცრად ითხოვენ ამ სიმღერას და ძალიან დიდი მადლობა მოლოდინს გადააჭარბა თითოეულ ჩვენ მსმენელს და თქვენ მაყურებელს. გადავხდი მადლობას მადლობა გადაცემასაც უნახავენ განსაკუთრებული, იმიტომ რომ გსტუმრობდა, ხომ ასე ბექო? კი, რა თქმა უნდა და მოვისმენთ. ერთ ქალბატონს მოვიკითხავ დედაქალაქიდან, პოზიტივის ეთერიდან, დიდი სიყვარული და დიდი მოკითხვა მინდა შევთვალო ქალაქ ქუთაისში, ქალბატონ რუსუდან ბურჯანაძეს და ვეთქვი რომ ქალბატონ რუსუდან ძალიან მიყვარხართ და მადლობა თქვენი არსებობისთვის. ქალბატონ რუსუდან ჩვენს გვიყვარხართ, რეკლამის შემდეგ ნახავთ.